მე ახლა ვდგავარ საფლავთან, რომელიც ელდარ შეგელაის ბრწყინვალე ფილმის შერეკილების მიხედვით ეკუთვნის თამუნიას. მე მინდოდა სინამდვილეში მართლაც წამეკითხავ, ვინ არის ამ ქვის ქვეშ დასაფლავებული. აი ნახეთ, არის რაღაცა კონტურები და შეიძლება ადამიანმა ძალიან მოინდომებ გაარკვიო კიდეს, თუმცა ძალიან რთულია. სინამდვილეში ეს არის შუა საუკუნეების სასაფლაო, შეიძლება 400-500 წლის წინანდელიც კი. ნახეთ, აი ეკლესიაც, უძველესი ეკლესიის ნანგრევები არის აქ, ასევე უძველესი სამრეკლო. მე ახლა სოფელ ქვემო ჭალაში ვარ, ქართლში, და მინდა მოგიყვეთ აქაურობის შესახებ. აქაურობა ინახავს ძალიან ბრწყინვალე ისტორიას საქართველოს ერთი დიდი მონაკვეთის. აი გაიხედეთ, ეს არის სხვილოს ციხე, სხვათაშორის ბიძია ბაბუა და ერთაოზი გამორბიან აი იმ ციხიდან, როდესაც დაპატიმრებულები იყვნენ ქვევრში. და მე ახლა ავალ და ნამდვილი სხვილოს ისტორიას მოგიყვებით. რომ ვიცოდეთ როგორ ცხოვრობენ ქართველი ფეოდალები 500 წლის წინ, სხვილოს ციხეს აუცილებლად უნდა ვესტუმროთ. შეხედეთ, 15 მეტრის სიმაღლის კედლები აქვს მინიმუმ და ნახეთ როგორი ვიწრო შესასვლელია. აი აქედან უნდა შესულიყო დიდი ფეოდალი თავის სამფლობელოში. უბრალოდ ნახეთ რა სივრცეა და უბრალოდ ნახეთ სად ვარ. წარმოიდგინეთ, ეს 500 წლის წინ რა იყო. ახლა მოდი ჯობია რომ თანამიმდევრულად გავყვეთ და მოგიყვეთ ყველაფერი რა და როგორ იყო, რომ კარგად აღვიქოთ. აი აქედან შეხედეთ, აი აქედან არის შესასვლელი კოშკში, შედიოდი კოშკში და ადიოდი 5 სართულის სიმაღლეზე, საიდანაც უკვე მთლიანად აკონტროლებს სივრცეს. ახლა მიმდინარეობს სხვილოს რეაბილიტაცია, სწორედ ახალი დაწყებულია და სულ ახალი აღმოჩენები არის აქ. ნახეთ, ერთ-ერთი უმაგრესი აღმოჩენა. აქ მეცნიერების აზრი არის გაყოფილი ორ ნაწილად. ზოგი ფიქრობს, რომ ეს არის ხარო, სადაც ინახავდნენ პროდუქტებს, მაგრამ მეორე ნაწილი თვლის, რომ ეს არის საპყრობილე. აი შეხედეთ, ეხლა ეს არ არის ბოლომდე გათხრილი კიდე, აგერ მუშაობენ. მიწით არის ამოვსებული ისევ. ეს ალბათ დაახლოებით 1-2 მეტრის სიღრმეზე კიდე მაინც უნდა ჩავიდეს, იმიტომ რომ ამის ყელი ჯერ კიდევ სიგანეში მიდის. ეს არ არის ის ხარო, რა თქმა უნდა, სადაც ერთაოზი და ბიძია ბაბუა იყვნენ ჩაყრილები, რადგან ეს სულ ახალი აღმოჩენაა. და ალბათ როდესაც დამთავრდება გათხრები, გვეცოდნება ამის პასუხი. აქედან ვერ ამოშლით. MC კვადრატ პლუს უსასრულობა. დადგინდა! ეს ციხე გიორგი ბრწყინვალემ თურმე მისცა ზედგინიძეებს, როდესაც მან გაანთავისუფლა ქართლი მტრისაგან და ზედგინიძეები იყვნენ ქართლის ამილახვრები, ანუ ქართლის სარდლები. ეხლა უყურეთ, მინდა რომ დეტალურად მოგიყვეთ ამ ციხის შესახებ. დააკვირდით აი ამას, ნახეთ, აი ეს არის მილი, წყლის მილი. აი ეს მოყვებოდა ამას, წყლის მილი მოყვებოდა, ჩადიოდა. ანუ რა იყო ეს? ეს იყო წყლის ავზი. ყველა ციხეს, ყველა საფორტიფიკაციო ნაგებობას აუცილებლად უნდა ჰქონოდა წყლის ავზი, რადგან დიდი ხნის ალყის განმავლობაში მათ წყალი ყოველთვის ჰქონდათ მარაგში. ძალიან საინტერესო ეკლესია, რა თქმა უნდა. ნახეთ, როგორი გადახურვა აქვს და ეს ეკლესიაც ყოფილა ორსართულიანი. შემდეგ, როდესაც ეტყობა აქ ბევრი ადამიანი ცხოვრობდა, აგერ გაუკეთებიათ შემდეგ მეორე სართული. ძალიან საინტერესო არის ამავე ეკლესიაში აი ეს წარწერა, რომელიც ჯერჯერობით მეცნიერებს გაშიფრული არ აქვს და არ ვიცით რა წარწერა არის ამ ეკლესიაზე. შესაძლოა მისი ქტიტორი იყოს მისი ამშენებელი, ვინც ეს ეკლესია ააშენა. სხვათაშორის ზედგინიძეების გვარს უკავშირდება ერთ-ერთი ტრაგიკული ისტორია. ეს არის იოთამ ზედგინიძე, რომელიც გიორგი მერვის ერთ-ერთი სარდალი იყო. გიორგი მერვე იყო სწორედ საქართველოს ერთიანობისათვის მებრძოლი უკანასკნელი მეფე.
მას აუჯანყდა ყვარყვარე ათაბაგი გიორგი მეორესთან, როდესაც ისინი წავიდნენ სამცხეში აჯანყებული ფეოდალის დასამორჩილებლად, ფარავანის ტბაზე ზედგინძემ შეიტყო, რომ მეფე უნდა მოეკლათ. მივიდა ზედგინძე და უთხრა მეფეს, რომ იმ ხამეს მას მოკლას უპირებდნენ და იმდენად გულუბრყვილო იყო მეფე, როგორც ამბობდნენ მისი ისტორიკოსები, რომ არ დაეჯერა. მაშინ იოთამ ზედგინძემ უთხრა, რომ მეო ჩავიცმეო შენს ტანსაცმელს და შენს კარავში დავიძინე მამაღამო. და დათანხმდა მეფე ამაზე და მართლაც ჩაიცვა მისი მეფის ტანსაცმელი, ჩუმად შევიდა და მის ნაცვლად დაიძინა მის კარავში და გამთენიისას სწორედ თავს დაესხნენ და მოკლეს იოთამ ზედგინძე. მეფემ რა თქმა უნდა ძალიან ინანა შემდეგ თავისი საქციელი ვარ დაუჯერა იოთამს, მისი მკვლელებიც რა თქმა უნდა დასაჯა, თუმცა იოთამ ზედგინძეს რა თქმა უნდა სიცოცხლე ვეღარ შეუნარჩუნეს. აი ქართულმა ეკლესიამ იოთამ ზედგინძე წმინდა აღიარა და აი ეს ფეოდალი იყო, აი აქედან იყო იოთამ ზედგინძე და ის იყო სხვილოს პატრონი, რო იტყვიან. მოდი გავაგრძელოთ ახლა ჩვენი მოგზაურობა სხვილოს ციხეში. წელი ახლა არის თამაზ აბულაძე, რომელიც ხელმძღვანელობს სწორედ სხვილოს რეაბილიტაციას. ბატონ თამაზ, გამარჯობა, როგორ ძანდებით? მადლობთ, მადლობთ, ცდილობთ. ცხინვალე ძეგლია, მართლაც არ ველოდით ესეთ მაგარ ძეგლზე აღმოჩნდებოდი. აი, ახლა ვუყურებ მე აქ ნანგრევებს, ხო? მაგრამ მინდა მომიყვეთ, როგორ იყო განაწილებული არქიტექტურა, როგორი იყო აი ამ ძეგლის ამ ცხინვალე ციხესიმაგრის. ახლა მუშაობ, ჩვენ გაწმენდით სამუშაოები ჩავატარეთ, იმიტომ რომ აი რესტავრატორებმა, ხელოვნებაცოდნებმა ზუსტად დაადგინონ რა იყო და როგორ უნდა იყოს სამომავლოდ ამ ტაძრის ამ ძეგლის ისტორია. ჩემი გაოცება აქ ყველაზე მეტად გამოიწვია, ნახეთ, შუა ოთახში არის ბუხარი, დააკვირდით და აგეგონოთ რომ ეს არის ერთი ბუხარი. ნახეთ, ერთი ბუხარი, მეორე ბუხარი, მესამე ბუხარი, მეოთხე ბუხარი. ამ წარმოდეთ, ერთ სივრცეში არის ესეთი რაღაც. მე ასაც შემხვედრია არასოდეს ესეთი რაღაც. ბატონ თამაზ, იქნებ გითხრათ, აი რა შეიძლება რომ ეს ყოფილიყო? გინახავთ სადმე ესეთი? არა, ასეთი არა, ქართულ ძეგლებში არსად არ შეხვედრია და ფიქრობთ რომ აი გუშინდელი ვერსიაც ასეთი იყო, რომ ეს იყო დიდი სატრაპეზო, სადაც შეიძლება და ყველა შეკრებილიყო და აი შეიძლება იყო ერთი ვერსია, რომ აქ თან ბუხარის გათბობის ვალდებულება კი არ ჰქონდა მარტო, არამედ გამოცხობის, პურის ცხობის ვალდებულებაც ჰქონდა და აი ეს უყოლ ამ ძიცივცეში ყველაფერი ერთად ხდებოდა. სავარაუდოდ ეს მინაშენი, ეს მიშენება, აი ციხე, მთლიანად დიდი ციხე რასაც ვთქვით, არის გვიანდელი. აი ეს დიდი ციხე რა? დიდი ციხე. პირველად იყო ეს კოშკი, აი აშკარად ჩანს რომ აი ეს ხო ბატონო? ეს კოშკი ასრულებდა იმ დიდი საფორტიფიკაციო აგებობის ვალდებულებას, მაღალი, გამაგრებული ყველაფერი შედა თავისი ინფრასტრუქტურით, მაგრამ მეტყობა დროთა განმავლობაში უკვე ფართი აღარ იყო და შემდეგ არა ეს მიშენებული. მაგრამ ეს ნახეთ, ერთი სართული, ორი სართული, სამი, სადღაც ექვსი, შეიძლება შვიდი სართული. რა მინდა გითხრათ ახლა, რომ როდესაც ახლა გაწმენდის სამუშაოები დაიწყო, აღმოჩნდა აქ შუა საუკუნეების მარანი, რომლის შესახებ არავინ არაფერი იცოდა. წავიდეთ ახლა და ბატონ თამასთან ერთად ნახოთ ეს მარანიც. ობძანდით? აი ეს არის მარანი, რომელიც სულ ახლახა აღმოჩნდა. სულ არ მოველოდით არსად, ჩვენ არ გვეგონა თუ აქ ესეთი დიდრული გაწყობილი მარანი დაგხვდებოდა, მაგრამ დაჟე აი ერთ-ერთ ქვევრში, რომელიც მოხდილი იქნა, ამოვიდა. აი გეგონება ახალი ამოღებული ღვინოაო რა. ყველა ქვევრი სუნი ამოვიდა. სუნი ამოვიდა და ყველა ქვევრი არის გადარჩენილი, გატეხილი არც ერთ ეს. ყველა ზოგი შეეყარა მიწა, ზოგი სუფთავე იყო. ეს ქვები რაც ალაგია, ყველა თავისი, ავთენტურია. ანუ ამ ქვევრების ქვებიც კი, ქვევრის სამყურებიც კი მისია, აქ ხელი არ გვეხდა. მიწა ამ სიმაღლეზე იყო აქ. მეცა იყო აი 160 160 აი აი ხედა ახაც ეს მაგისინისენია ეს აი ეს არის ძალიან უცნაური ოთახი და რატომ საიდან შემოვედი აქ შემოსასვლელი არისო ეს იყო ამოქოლილი და ამ ოთახში შემოსასვლელი იყო აი იქიდან შეხედეთ სადღაც არის ეს 3 მეტრის სიმაღლის კარი და თან ნახეთ როგორ არის შელესილი ამიტომ ფიქრობენ რომ შესაძლოა ესეც ყოფილიყო დილეგი, სადაც ადამიანს ჩააგდებდნენ და მისი გაქცევის შანსი პრაქტიკულად იყო ნული. როგორც ჩანს, პატიმრები არ აკლდათ სხვილოს ციხის ფლობელებს. შემდეგ უკვე მე-17 საუკუნის ბოლოს სხვილოს ციხის ბატონებმა აიშენეს ქვემო ჭალაში უფრო დიდი და უფრო გრანდიოზული სასახლე, ესენი იყო ამილახრები, ანდუყა ფარამილახორმა აშენა. მოდი ჩავიდეთ ახლა და ნახოთ, რას გვიყვება ქვედა სასახლეს. უკვე ამილახრების სასახლე, რომელიც მათ ქვემო ჭალაში ააშენეს,
აქ რამდენიმე სასახლე იყო, რამდენიმე ციხე-კოშკი იდგა გარშემო. ეს არის ერთ-ერთი მთავარი, მოდი შევიდეთ და დავათვალიეროთ ახლა ესეც შეგვიძლია. ნახეთ, პირდაპირ გვიყვება არქიტექტურას ეს ნანგრევებიც კი. როგორ იყო ოთახები განაწილებული, პირდაპირ გვეუბნება. ეს არის მეორე სართული, პირდაპირ ხვდებით. ხედავთ, რომ ეს არ არის ბოლომდე გათხრილი, ნახეთ, ბუხრის ნაშთები არის. ანუ მიწის იატაკამდე ჩვენ სადღაც მეტრ ნახევრად კიდე უნდა ჩავიოთქვებოთ. და შემდეგ ნახეთ ერთ კოშკში შესასვლელი. აქ არის ამილახვრების კარის ეკლესია. ცხვილოსთან შედარებით უფრო დიდი ეკლესია აუშენებია, როგორც ხედავთ, მაგრამ მე მინდა ახლა შევიდეთ ხუთ სართულია კოშკში, რომელიც არის ბრწყინვალე ნიმუში შუა საუკუნეებში, თუ როგორ მოწყობილი იყო თავდაცვის სისტემა. როგორი ვიწრო შემოსასვლელია, რა თქმა უნდა, იმისათვის, რომ თავდაცვის ბრძოლებში ყოფილიყო ძალიან მოხერხებული. თაღოვანი გადახურვა, ნახეთ, ასეთი იშვიათი შემხედრი, ასეთი გადახურვა. ნახეთ, პირდაპირ სათოფურები უყურებს პირდაპირ მტერს. ესე მოყვებით, ნახეთ და ამოდივართ პირველ სართულიდან მეორე სართულზე. ეს არის უკვე შემოსასვლელი. ბაქანი, მოდით ახლა აქეთ. ნახეთ, აქ აღმოაჩინეთ ძალიან საინტერესო რაღაც. შესაძლოა ეს იყოს სპეციალურად გახსნილი. წარმოიდგინეთ, აქედან თუ მტერი ამოვიდოდა, ერთი ადამიანი რომ დამდგარიყო აი აქ თოფით, ამ ჩვილდისრით თუნდაც, გამორიცხულია რომ აქედან მტერს შემოერწია. ანუ აქედან არის რაღაც საიდუმლო სასროლი, ასე რომ ვთქვათ. ნახეთ, და ამოდიხარ უკვე ბოლოს სართულზე, ბოლოს წინა სართულზე, სადაც ასე უზუდოდ ანალოგიური არის. ნახეთ, როგორი სათოფურებია. ეს სათოფურები ერთმანეთს უყურებს, ეს რომ შეხედო, და ყველა წერტილს აკონტროლებ აქედან, როდესაც გები უკვე თავდაცვისათვის. ერთი ისტორია მინდა მოყვე ამილახვრების შესახებ, ხმთაშორის ძალიან ტრაგიკული და სასიყვარულო ისტორია არის. ეს ეხება გივი ამილახვრის შვილს ანას და ქართლის მეფობის კანდიდატს თეიმურას. თეიმურას დანიშნული ყოფილა ანას და ძალიან ლამაზი ყოფილა ანა, როგორც მაშინდელი ისტორიკოსები ყვებიან. აქ იყო მოსული ამ სასახლეში, ამ ეზოში თურმე თეიმურაზი და ნარც თამაშობდა ანასთან. ამ დროს მოვიდნენ ნადირ-შაჰის წარმომადგენლები და გამოაცხადეს, რომ ანა უნდა წაიყვანონ ნადირ-შაჰის ჰარამხანაში. და წინააღმდეგობა ვერ გაუწია ვერავინ მას. მოკიდეს მეფის საცოლეს ხელი გივი ამილახვრის შვილს და წაიყვანეს ნადირ-შაჰის ჰარამხანაში. თეიმურაზმა ისე განიცადა თურმე ეს ისტორია, ისე განიცადა, რომ საერთოდ საერო ცხოვრებაზე უარი თქვა და შემდეგ ბერატახი კვეცა უკვე და შემდეგ ჩვენი ცნობილი ანტონ პირველი კათალიკოსი ვინც არის, ეს არის სწორედ თეიმურაზი, რომელიც იყო ანაზე აი ესე შეყვარებული. აი ასეთ ისტორიებს ინახავს ქვემო ჭალის ამილახვრების სასახლე.